Როგორია ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში? Ბოლოს სამი კვირის განმავლობაში სეზონური გრიპების შემთხვევები გაორმაგებულია. Პაციენტთა მიმართვიანობა გაზრდილია შიდა ქართლის კლინიკებშიც. Სპეციალისტები იანვარში ინფიცირების შემთხვევების მატებას ელოდებიან. ბულგარის ლაბორატორიის მონაცემებით ძირითადად ცირკულირებს A ტიპის გრიპის ვირუსი, მათ შორის დომინანტი ეგრეთ წოდებული ღორის გრიპია. Მიუხედავად ამისა, სპეციალისტები სიტუაციას საგანგაშოდ ართვლიან. Მათი რეკომენდაცია სეზონურ გრიპს ვაქცინაცია და პირადი ჰიგიენის დაცვა. Გვაქვს ვაქცინა ისევ და შეუძლიათ რომ მიიღონ უფასოდ, რა თქმა უნდა, უფასოდ ყველა. Სამლოკაციაზე მიმდინარეობს საცრები გორმეთში, სამხედრო ჰოსპიტალში და ჩვენთან. Სეზონური გრიპის საწინააღმდეგო აცრა არის 4 კომპონენტიანი. Პირველ რიგში აუცილებელი არის იზოლაცია დაავადებული ადამიანის ჯანმრთელებლად მყოფებისგან, აუცილებელ შემთხვევაში პირბადით მოძრაობა, სხვა შემთხვევაში ჯობია რომ იზოლირებული იყოს, თვითონ დაავადებულს თუ რისკ ჯგუფი არის, კარგია რომ ოჯახის ექიმი ჩააყენოს საქმის კუში და 60 დღეზე მეტ ხანს თუ გრძელდება მაღალი ტემპერატურა მიმართოს ოჯახის ექიმს.